საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენს მეთ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია სამომე სამანდაშვილი, ნაციონალური მოძრაობის წევრი და სულ მალე უფლებამოსილებას რომ ცნობს იმ პარლამენტის წევრი, საქართველოს ევროკავშირში ყოფილი მისიის წარმომადგენელი, მისიის ხელმძღვანელი. მადლობა რომ მომწანდით, მოგესალმებით, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, უპირატესად ვისაუბრებთ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე და შეეცდებით გავარკვიოთ, გადაიდო ეს ამბავი კიდევ უფრო შორს თუ არ გადაიდო. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:49:19:2:49:22 ჩვენი ნომრები რადიო rt.lg ჩვენი ინტერნეტ მისამართი FM 104 ჩვენი სიხშირე რადიოში კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 2:49:19:2:49:22 სალომე სამანდაშვილი სტუმრობს პიკის საათს სალომე ბოლო ინფორმაცია რაც მე მახსოვს ეს ფართოდ გავრცელებული ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შესახებ იყო ის რომ სექტემბერში უნდა გადაწყვეტილიყო ეს საკითხი. სექტემბერში უნდა სექტემბერში გადადეს გადაწყვეტა. სექტემბერში ჩვენ გავიგეთ რომ მაინც ეს უკავშირდებოდა არჩევნების დასრულების პერიოდს და აი ახლა საინტერესოა რა ფაზაში ვართ და რა პერიოდშია ამას თქვენს ხელთ არსებული ინფორმაცია. ხო, იცით რა, გადადების მთავარი მიზეზი ჩვენთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედების არის ის, რომ სამწუხაროდ ევროპაში სიტუაცია გასული 2 წლის მანძილზე ძალიან დამძიმდა იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ იცით, რომ მიგრაციის პრობლემა, მტოლვილების პრობლემა მიიღო რაღაც ასეთი სერიოზული გამოწვევის სახე და ამან დააყენა, ასე ვთქვათ, მთელი რიგი საკითხები დღის რიგში რომელიც არ იყო ადრე და სწორედ ამიტომ შეიძლება ითქვას რომ უვიზო მიმოსვლის საკითხი ფაქტიურად დაუკავშირდა აი ამ ეგრეთ წოდებულ შეჩერების მექანიზმის საკითხს ანუ შეჩერების მექანიზმი ეს რას გულისხმობს რომ თუ დაუშვათ გაიზრდება მკვეთრად ტოლუთა რაოდენობა ამა თუ იმ ქვეყნიდან რომელსაც უვიზო მიმოსვლა აქვს ევროპასთან შეიძლება რომ ეს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი შეჩერდეს და რატო უკავშირდება ეს ტოლვილების საკითხს? იმიტომ რომ აი მაგალითად, როდესაც ბალკანეთის ქვეყნებთან შემოიღეს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირმა, ეს იყო ძალიან აქტუალური პრობლემა, რომ უცებ ათასობით ადამიანი მოაწყდა ევროპას ტოლვილის სტატუსით და ეხლა დღევანდელ პირობებში, როდესაც ტოლვილის, ასე ვთქვათ, ტოლვილების პრობლემა არის ისედაც ძალიან სერიოზული საფრთხე, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, შეშფოთება არის კიდევ უფრო გაღრმავებული. ეს ყველაფერი არის იმის შედეგი, რომ სამწუხაროდ ჩვენ და ძალიან სამწუხაროდ დღევანდელმა ხელისუფლებამ ძალიან ბევრი დრო დაკარგა თავის დროზე იმისთვის, რომ დროულად ასე ვთქვათ დასრულებულიყო ეს საკითხი. აი როგორ დაკარგა ეს დრო? ამ საკითხს ამენჭებდა მნიშვნელობას, არ მუშაობდა ამ საკითხზე, დავიწყებდა სამითურა. იცით რა შეესაქმე, ჩვენ ესე იგი პირველ რიგში პირველი ქვეყანა არ ვართ, ხო, ვისაც უვიზო მიმოსვლის რეჟიმი, ასე ვთქვათ, რომ თანაც განიხილება, ჩვენზე ადრე მიიღო ეს რეჟიმი მოლდოვამ მაგალითად, იმიტომ რომ მოლდოვამ 2 წლით ადრე დაიწყო საერთოდ მთელი ეს პროცესები, რაც საბოლოო ჯამში სრულდება უვიზო მიმოსვლით. მე მახსოვს, როდესაც ბრიუსელში ჩავედი ელჩის რანგში, ეს იყო 2006 წელი, 2006 წლის დასაწყისი, როდესაც სწორედ ასე ვთქვათ, ჩემი ინიციატივით დაიწყო საერთოდ ყველა პროცესები, რაც უკვე 10 წელია სამწუხაროდ გრძელდება და მაშინ აღმოჩნდა, რომ მოლდოვას ეს დაწყებული ჰქონდა უკვე 2 წლით ადრე და შესაბამისად გაიარა ეს გზა ჩვენზე ადრე. ამიტომ აი საში ნაო დავალება ეგრეთ წოდებული, რომელიც უნდა შეგვესრულებინა, რეალურად ჩვენთვის იყო
ცნობილი. მანამდეც კი სანამ ფორმალურად მოგცემდა ამ საშინაო დავალებას. უბრალოდ განსხვავება წინა ხელისუფლების კი არა და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას და ქართული ოცნების ხელისუფლებას შორის ის იყო, რაც ძალიან თვალნათლივ ჩანდა, რომ ნაციონალური მოძრაობის მართლობის პირობებში ეს იყო პრიორიტეტი. ძალიან აქტიურად ხდებოდა ყველა იმ ღონისძიებების ხშირად წინსწრებით განხორციელებაც კი, რასაც საბოლოო ჯამში უნდა აქამდე მივეყვანეთ. და შემდგომ, როდესაც ხელისუფლება 2012 წელს შეიცვალა, ჯერ ეს ერთი ჩამოიშალა, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა მოლაპარაკებების, იმიტომ რომ შეიცვალა ბევრი ადამიანი და ასე შემდეგ. და საერთოდ ეს ახალი ხელისუფლება მაშინ გადავიდა რაღაცნაირი მოლოდინის რეჟიმში, რომ აი მე დამავალებენ და მე ეს უნდა რაღაცნაირად გავაკეთო. და რა თქმა უნდა, ჩვენ თუ არ ვიაქტიურებდით, ჩვენ თუ არ გავაკეთებდით ბევრ ამას წინსწრებით, ეს ჩვენ ინტერესში იყო და გაიწელა ეს ამბავი. მე ვფიქრობ, რომ რეალურად ჩვენ ალბათ სადღაც 2 წელიწადი დავკარგეთ აი სწორედ ამ მოლოდინის რეჟიმში და პასიურ რეჟიმში მუშაობის შედეგად. და ნუ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საკუთარ პოლიტიკურ რესურსებსაც, რაც შეეხება საერთაშორისო ურთიერთობებს, ქართული ოცნება მართლობის მოსვლის შემდგომ 2012 წლიდან ძირითადად ახმარდა იმას, რომ ელანძღა, ასე ვთქვათ, წინა ხელისუფლება დაემტკიცებინა მსოფლიოსთვის, რომ რეფორმები, რომელიც ამ ქვეყანაში ტარდებოდა, იყო ფიქცია, რომ რეალურად ამ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, არაფერი სასიკეთო არ ხდებოდა, იმის ნაცვლად, რომ ეს რესურსი დაეხარჯა ლობირებაზე ქვეყნისთვის პრიორიტეტული საკითხების. და ამ ყველაფრის კრებითი შედეგი არის ის, რაც დღეს ხდება, ეს აჩვენებს იმას, რომ დროის დაკარგვა არის ძალიან სახიფათო ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, როცა შეეხება საქმე, ყოველ წუთს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ საერთაშორისო ვითარება იმგვარად იცვლება, რომ შენ შეიძლება ტყვეობაში აღმოჩნდეს იმ საკითხების, რომელიც შენ პირდაპირ არ გიკავშირდება და ამან შეაფერხოს შენი პროგრესი. მეორე ხო თქვენ ახსენებთ საშინაო დავალებას ვლაპს გულის, ხო? თანო ხო, ნუ იქ მთელი რიგი, ეს ტექნიკური, ეს არაფერი განსაკუთრებული არ არის, ტექნიკური დავალება. საქართველოს უთხესო მანეს შეესრულა. კი, კი, ეს ხო დღევანდელი მდგომარეობით კი, მაგრამ შეიძლება და რომ ბევრად უფრო ადრე გავგაკეთებინა ჩვენს და შესაბამისად პოლიტიკური პროცესიც, ასე ვთქვათ, აკ ორი გამიჟნული საკითხი. ხო, ასე და სამ კითხო. ბიუროკრატიული პროცედურები ევროპის კავშირის მხრიდან მოლეულია მთლიანად? ბიუროკრატიული პროცესები მოლეული არის, დია. მოდი, აუცილებლად გვიპასუხებთ, უბრალოდ ჩვენთან ახლა სატელეფონო თუ ჩემოდეს ასევე მომავალი პარლამენტის და წინამოწევის პარლამენტის წევრი კანტონი გუგული მაღარაძე, რომელიც გახდა ევროინტეგრაციის კომიტეტის წევრიც წინამოწევის პარლამენტში და მას მინდა რამდენიმე შეკითხვა დაუსვა. კანტონი გუგული, გესმით ჩვენი? დია, დია, ხმარ. გამარჯობა. ჩვენ საუბრობთ ვიზა ლიბერალიზაციის მიღების პრობლემებზე. მესმის ახალ პარლამენტს არ დაუწყია ჯერ მოქმედება, მაგრამ ნუ თქვენ მუშაობდით ძველშიც, თან მუშაობდით იმ კომიტეტში, რომელსაც თქვენ პირდაპირი პროფილი იყო. ეს მიმართულება და მინდა გითხოთ, საქართველოს ხელისუფლებას რა ძალისხმევის გამოჩენა მართებს დარჩენილ დროში, ოღონდ არ ვიცი დარჩენილ დრო რამდენია, საიმისოთ, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ ევროპის კავშირის ქვეყნებთან და კიდევ 4 სხვა ქვეყანასთან, შენგენის ზონის ქვეყანასთან და კიდევ 4 სხვა კანდიდატ ქვეყანასთან უვიზო მოსვლის უფლება. დიახ, მოგესალმებით. ძალიან ნათელია, რომ საქართველოს ხელისუფლებას მაქსიმალური აქვს თითქმის გაკეთებული იმისთვის, რომ ვიზა ლიბერალიზაცია მიიღოს. ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, იქნება თუ ევროკავშირი, თუ ევროსაბჭო, თუ მინისტრთა კაბინეტი, ყველა ამბობს, რომ საქართველომ გააკეთა ყველაფერი და იმაზე მეტიც კი, რაც შესაძლებელი იყო ამ პირობებში, და მან აბსოლუტურად ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილა და ეხლა ფაქტიურად ბურთი არის ევროკავშირის მოედანზე და მასზეა დამოკიდებული. ფაქტიურად მათ ბიუროკრატიულ აპარატზეა და ამ ბიუროკრატიაზეა დამოკიდებული რამდენად ჩქარა მიიღეს ვიზა ლიბერალიზაცია საქართველოს. იმიტომ რომ ნუხა ცხადია, კიდე უნდა შეახსენოს, კიდე უნდა იაქტიუროს, მაგრამ თვითონ აღიარებენ, თქვენ არაერთი ადამიანისთვის მოგისმენიათ მაღალი ჩინოსნისთვის ევროკავშირი და რომელიც ბოდიშს უხდის საქართველოს მოსახლეობას იმის გამო, რომ ვიზა ლიბერალიზაციაში დაყოვნება საქართველოს ბრალი ნამდვილად აღარ არის და მთლიანად დამოკიდებულია იმაზე, რას გააკეთებს ის ევროსტრუქტურები, რომელიც პასუხისგებელია. და ფაქტიურად მე ვთვლი, რომ ნუ რაღაც ვადის ამბავია, ერთი ორი კვირა თუ ერთი
თვე თუ ორი თვე, თორე უკვე ფაქტიურად ევროკავშირის ცოტა უხერხულობასაც გზობს და სირცხვილიცაა, რომ ევროკავშირმა ამდენი ხანი ვიზა ლიბერალიზაცია საქართველოს არ მისცა. მოდი საკითხი შევხედოთ, ასე არ ვიცი ეს მცდარი თუ სწორი დასმა არის საკითხს, მაგრამ მე მას მაინც დავსვამ. ჩვენთან ახლა სტუდიაში სტუმრად არის ქალთონი სალომე სამანდაშვილი, რომელიც გვეუბნება, რომ გარკვეულწილად ეს პრობლემა დაკავშირებულია დევნილთა შედინებასთან ევროპაში. არა, თავისთავად ხო ობიექტური პირობებიც, მაგრამ ეს მე არ ანთავისუფლებს ასე ვთქვათ პასუხისმგებლობიდან ევროკავშირს, იმიტომ რომ იმის გამო რომ დევნილები ბევრი ყავს, რა პირობაცაა გაგდადებული, როცა მეორე მხარე ასრულებს პირობას, ანუ საქართველოს როცა ასრულებს პირობას, ფაქტიურად არ აქვს მორალური და პოლიტიკური უფლება უარიუთხრა ქვეყანას, რომელმაც ყველა შენი მოთხოვნა შეასრულა, ხო? ხო, მეუბნოთ კითხვა არ დამისრულებია და ეხა დავასრულებ. ხო არ უკავშირდება დევნილთა პრობლემის განზრახება ევროპის კავშირის მხრივ, გარკვეულ მოდის, რომ საქართველოსთვის ვიზა უვიზო მიმოსვლის უფლების მინიჭებამ შეიძლება მცირე, მაგრამ თავისი წვლილი შემატოს აი ამ დევნილთა კი არა მოკეთ საქართველოდან დაძრული მოქალაქეების. ნუ ახლა ეს იმდენად უმნიშვნელო შესაძლებელია იყოს საქართველოდან დაძრული ნაკადი, იმდენად უმნიშვნელო შეიძლება იყოს, რომ მე არ ამგონია ეს გასასამართლებელი საბუთი იყოს ვინმესთვის და თუ ეს საბუთია, მაშინ ევროკავშირი ვალდებულიცაა განაცხადოს, რომ აქ არ საქართველოს ბრალი არ არის არაფერი და აქ არის სწორედ იმის გამო ასე და ასე, ხო? ეს უფრო გუწრფელი და უფრო ორი პოზიცია იქნებოდა, იმიტომ რომ სხვანაირად ძალიან რთულია ჩვენს გვიჭირს უკვე ჩვენ მოსახლეობას აუხსნათ რუსია საქმე და ამ პროცესის გაწევა სხვათაშორის საქართველოს მოსახლეობას იმ ძალიან ძლიერ და დადებით განწყობას, რაც აქ ევროპული სტრუქტურების და დასავლეთის მიმართ შეიძლება უკვე ხა რაღაცნაირად ხა ეს არ გადაწყვეტს არაფერს ფაქტიურად, ჩვენ იმდენად მყარი ორიენტაცია გვაქვს დასავლეთისკენ და იმდენად მყარად სურს ჩვენ ხელისუფლებასაც და მოსახლეობას ასე ევროპული ოჯახის წევრი გახდეს, რომ მნიშვნელოვნად არა, მაგრამ მაინც ეს გარკვეული უკმაყოფილების საფუძველს ქმნის. კარგი, დიდი მადლობა ქონდა გუგული ჩართვისთვის. ჩვენ ესაუბრეთ გუგული ბაღაძეს, წინამოწვევის და მომავალი პარლამენტის წევრსაც უბრუნდებით ჩვენ სტუმარს. სალომე სამანდაშვილს ქონდა გუგული, როგორც ნახეთ გამორიცხა ეს მოტივი, რომ თქვა საქართველოდან რაღაც დევნილთა კი არ მოქალაქეთა დიდი ნაკადი შედინებასთან იყოს დაკავშირებული ეს უარი და მთლიანად ევროპის კავშირს დააკისრა ტვირთი ამ ამბის გადადებისა. არ ვიცით რომ მომავალში. კარგია, ქავლოტანი გუგული რომ ასეთ დაგვიანების გამო არის და ახლა არის ასეთი სურათი, რომ ბურთი არის მისი აზრით, ბურთი არის მხოლოდ კავშირის მოედანზე და არა საქართველოს. ამ წუთას მართლაც ესე არის. უბრალოდ მე ვამბობ იმას, რომ ესე ვთქვათ, მოსწრება შეიძლებოდა ამ გოლის, სანამ ბურთი იყო ჩვენს მოედანზე და ეს ვერ მოხერხდა, ასე რომ მე აქ ასე ვთქვათ იმას კი არ ვაყენებ ეჭვის ქვეშ, რომ დღევანდელი მდგომარეობით მართლაც ევროპამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება არამედ იმის გამო, რომ მთელი რიგი ასე ვთქვათ მიზეზებით, რომელიც ჩამოთვალე როგორც ტექნიკური დავალების დაგვიანებით შესრულება, ასევე მე ვიტყოდი არასაკმარისი პოლიტიკური ძალის ხმევა, რომელიც გასწია ქართულ მოწნებამ იმისთვის, რომ პოლიტიკურად ეს საკითხი აწეულიყო ასე ვთქვათ სათანადო დონეზე და როულად, ამის გამო შეფერხდა ეს პროცესი და რეალურად დღეს უკვე არის წარმოთქმნილი სხვა პრობლემები და აღმოჩნდა ამ პრობლემების მტყვეობაში, რომელიც დიახ, საქართველოს არ უკავშირდება, საქართველოდან ტოლვილების ნაკაცი არავინ არ ელის, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირი ესე მოქმედებს, რომ ასე ვთქვათ ანალოგიის პრინციპით მათ ყოველთვის ასე ვთქვათ მიდგომა აქვს ისეთი, რომ გამონაკლის არ დაუშვებენ დაუშვათ საქართველოს შემთხვევაში, იმიტომ რომ ახლა მაგალითად კიდე მეორე პრობლემა რაც მოხდა იგივე დღევანდელი ხელისუფლების გამო, ეს იყო ის, რომ უკრაინის საკითხი მიეება საქართველოს საკითხს და რეალურად ეს იყო ძალიან ცუდი ამ განხრით, ვიზა ლიბერალიზაციის განხრით, იმიტომ რომ უკრაინა მაგალითად ზუსტად აღარ მახსოვს სტატისტიკა, მაგრამ როდესაც ეს დაიწყო უკრაინაში ომი, ტოლვილების რაოდენობა გაიზარდა 12-ჯერ თუ რაღაც დაახლოებით უკრაინიდან ევროპაში და ამიტომ ავტომატურად უკრაინა შევიდა იმ ქვეყნების რიცხვში, რომელიც
რომელიც იყო პოტენციური საფრთხე მიგრაციის თვალსაზრისით და რამდენადაც საქართველოს და უკრაინის საკითხი პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა და ვერ მოახერხეს ლობირება იმის რომ ეს ორი ქვეყანა გაემიჯნათ ერთმანეთისგან, ამის გამო შეფერხდა. ასე რომ მიზეზები არის კომპლექსური და ხა საუბარი იმაზე რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ და ევროპელები აი არასრულებენ დანაპირებს, ეს არის არამხოლოდ გასაგებია რომ თავრობა ამას იტყვის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ისინი არ აღიარებენ რომ რეალურად საკუთარი წარუმატებელი პოლიტიკის ბრალია ეს ყველაფერი, მაგრამ ამავე დროს ეს მე ვფიქრობ რომ არის გარკვეულწილად სახიფათოც, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში სადაც ხედავთ რომ ძლიერდება პრორუსული ნარატივი და ეს ხალხს ხავს გარკვეულწილად აი ამ მესიჯსაც, რასაც დღეს რუსეთის პროპაგანდა ავრცელებს ჩვენს ქვეყანაში, რომ არა აქვს პერსპექტივა ამ ქვეყანას ევროატლანტიკური ინტეგრაციის რეალური და ხელისუფლება მე ვფიქრობ საკუთარი რიტორიკით ამას გარკვეულწილად ხელს უწყობს, თუმცა გასაგებია მათი მოტივაცია, იმიტომ რომ მათ ასე ვთქვათ აქვთ პრეტენზია, რომ წარმატებული ხელისუფლება არის ყველა მიმართულებით, მათ შორის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. ცოტა გავშალოთ ერთ თქვენი მშენებლობის ერთი ასპექტი. რაც შეიძლება შევამციროთ ამ ვითარების, ასეც თქვენ ახლა აღწერთ, პრიმიტიული აღქმის ალბათობა. ეხა გეტყვით რას გულისხმობ. მე არ მინდა ვინმე შეექმნა შთაბეჭდილება, რომ რახან დევნილები ახლო აღმოსავლეთში გამწვევებული ვითარების გამო, შუა აღმოსავლეთში პროსტად გამწვევებული ვითარების გამო მიადგნენ და მიისწრაფვიან ევროპის კონტინენტისაკენ. Ну, ახლა თითქოს და ევროპის კონტინენტი გაჯერდა ამ დევნილებს, არ არის ადგილი იმისთვის, რომ ქართველებმა უვიზოთ იარო. რაღაცა ამგვარი აღქმა არ მინდა დარჩეს, ხო? თუ შეიძლება აღწეროთ აი ამ პრობლემის, დევნილთა პრობლემის ბმა ცოტა უფრო კონკრეტულად ჩვენ პრობლემას, ხო, რას ნიშნავს? კი ბატონო, ახლა რეადმისიის ხელშეკრულება საქართველოს, ხო, თავისთავადზე გაღებული, რეადმისია როგორც მახსოვს ნიშნავს იმას, რომ თუკი საქართველოს გავლით შევა, რომელიმე სხვა ქვეყნის მოქალაქე შენგენის ზონაში და ის დაარღვევს იქ ყოფნის ნორმებს, საქართველო არის ვალდებული ეს მოქალაქე მიიღოს. ხო, ამაზე თანხმობა განცხადებულია. კი, ამაზე თანხმობა განცხადებულია, მაგრამ ახლა რა შეიძლება საქმე? საქართველო ხო არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ევროკავშირთან სურს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. რიგ ქვეყნებს მსოფლიოში აქვს უკვე უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირთან და რიგ ქვეყნებს აქვს სურვილი, რომ კონდეს მსგავსი უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. მაგალითად, შემიძლია გითხრათ ტუნისი, მაგალითად, ხო, რომელიც არის ასევე სამეზობლო ინიციატივის მონაწილე ევროკავშირის სამხრეთ, ასე ვთქვათ, ფლანგიდან და ტუნისი ლობირებს ძალიან დიდი ხანია უვიზო მიმოსვლის საკითხს ევროკავშირთან მიმართებაში. ეხლა თქვენ ალბათ დაახლოებით წარმოგიდგენიათ, რომ ტუნისი არის რეალურად საკმაოდ დიდი საფრთხის მატარებელი ქვეყანა, ხო, ევროკავშირისთვის ტოლვილების მიდინების, შედინების თვალსაზრისით. ეს არის ყველაზე მშვიდობიანი ქვეყანაა, აი ხო, მაგრამ ეს ჯერ ერთი ეს ქვეყანა არის ლივიის გვერდზე, რომელიც არის დღეს ფაქტიურად უკონტროლო ტერიტორია, სადაც არ ფუნქციონირებს სახელმწიფო არანაირი კონტროლის მექანიზმები. ზოგადად ჩრდილოეთ აფრიკა, ეს არის ძირითადი წყარო, ხო, ტოლვილების, ჩვენ ხედავთ რა ხდება ევროპაში. ამიტომ, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ უვიზო მიმოსვლის რეჟიმს თან უნდა ახლდეს შეჩერების მექანიზმი ამ უვიზო მიმოსვლის, რა თქმა უნდა, საქართველოზე არ ფიქრობს იმ წუთში ევროპა, ის ფიქრობს სწორედ პოტენციურად ისეთ ქვეყანაზე, როგორიც არის დაუშვათ ტუნისი. ამიტომ ეს შეჩერების მექანიზმი საქართველოსთვის კი არ იქნა მოგონილი, ან საქართველოს წინააღმდეგ კი არ არის რაღაცნაირად მოფიქრებული. ეს უკავშირდება იმ ობიექტურ პრობლემებს, რომელიც ევროპას აქვს სოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე და მათ შორის ჩრდილოეთ აფრიკაში პირველ რიგში. უბრალოდ დღეს, ესე იგი, სანამ ეს საკითხი არ გადაწყდება, ევროპაში პოლიტიკური ნება, როგორც ჩანს, არ არის, რომ სანამ ამ საკითხზე არ ჩამოყალიბდებიან,
საბოლოოდ გააფორმონ უვიზო მიმოსვლა რომელიმე ქვეყანასთან, მიუხედავად იმისა, ეს ქვეყანა თვითონ რასაფრთხეს წარმოადგენს ევროპისთვის. და სწორედ ამიტომ არის, რომ დღეს, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი ევროპისთვის არის არა უვიზო მიმოსვლა საქართველოსთან ან უკრაინასთან, არამედ შეჩერების მექანიზმი. სანამ შეჩერების მექანიზმზე არ შეთანხმდებიან, მანამდე არ არიან მზად, რომ გახსნან საზღვარი რომელიმე ქვეყნისთვის. აი ეს დადგა პოლიტიკურ დღის წესრიგში საკითხი და აი ეს არის რეალური პრობლემა. ეს შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა ტემპი, სხვადასხვა საკითხებთან მიმართებით და საინტერესოა ამ ხრივ, ანუ შეჩერების მექანიზმის შემუშავების და მე ამოქმედების ხრივ რა ტემპი აქვს დაგებული? იცით რა, ეს ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ თქვენ იცით ცოტათი არ ვინდა ფსვენელი დავაბნიო, მაგრამ ევროპა ესეთი, ასე ვთქვათ, ევროკავშირი ესეთი რთული მექანიზმია, რომ ყველა პრობლემა უკავშირდება რაღაც სხვა პრობლემას. შეჩერების მექანიზმი უვიზო მიმოსვლის თავის ხრივ კიდე უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას, გადანაწილების ლტოლვილების ევროკავშირის შიგნით ქვეყნებში. თქვენ იცით, რომ ამაზე არის დიდი შეხლა-შემოხლა ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს შორის, რომ აი უკვე შენგენის ზონაში რო შედის დაუშვათ ლტოლვილების ნაკადი, იქ როგორ უნდა გადანაწილდეს ეს ლტოლვილები, დაუშვათ უშუალოდ პირველმა ქვეყანამ, სადაც შევიდნენ ლტოლვილები, რა პროცენტი უნდა აიღოს თავის თავზე, რა პრინციპებით უნდა გადანაწილდნენ ლტოლვილები ევროპის შიგნით უკვე. აქ ყველა ქვეყანას აქვს თავის შეხედულება და ლობირებს თავის პოზიციას. და ესაც არის გარკვეულწილად ბმაში აი ამ მიმოსვლის მექანიზმთან, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად ვაჭრობა მიდის იქ, ასე ვთქვათ, ყველა წევრი სახელმწიფოს მხრიდან, რომ თავის ინტერესები დაიცვას. და რამდენჯერმე უკვე ძალიან ახლოს იყვნენ გადაწყვეტილების საბოლოო მიღებასთან, მაგრამ რაღაცა, როგორც ჩანს, აი მოლაპარაკების პროცესში გაჩნდა ახალი შეფერხებები და ამის გამო მოუწიათ დაბრუნება ისევ საკითხთან. ასე რომ რთული არის ვითარება იმ თვალსაზრისით, რომ ევროპარლამენტმაც უნდა დაამტკიცოს, ხო, ეს ყველაფერი. ევროპარლამენტში დღეს ძალთა გადანაწილება არის სრულად ახლებური, ანუ იქ უკვე უკანასკნელი საპარლამენტო ევროპული არჩევნების შემდეგ დღეს ევროპარლამენტში წარმოდგენილი არიან უკვე ультраმემარჯვენე პარტიები საკმაოდ დიდი რაოდენობით, რომლებიც პირდაპირ, ასე ვთქვათ, ატარებენ ანტიმიგრაციულ პოლიტიკას. და ამიტომ ამ თვალსაზრისით თუ შეიძლება ითქვას, რომ ლობი მიგრაციის წინააღმდეგ ლობი ძალიან გაძლიერებული არის თვითონ ევროპის შიგნითაც. მაშინ ხა დავსვამ ერთ ტრადიციულ შეკითხვას ქართული ჟურნალისტიკისთვის, რომელიც დაიწყება სიტყვით როდის, ხო? ანუ როდის შეიძლება ელოდო ადამიან, როდისთვის შეიძლება ელოდო? ეს არ ნიშნავს, რომ რაღაც მოგცემენ უვიზო მიმოსვლის საშუალებას და მივაწყდებით ყველანი შენგენის ქვეყანათა საზღვრებს, ეს 900 არ იქნება, უბრალოდ ცოტა გაადვილდება მიმოსვლა, ეს არის. და არც პოლიტიკური კონექტურის თვალსაზრისით ცვლის, როგორც ვატყობთ რა, ეს იმიტომ რომ მოლდოვას თქვენ ძალიან ორი წელია უკვე აქვს და აგი პრეზიდენტად ხედავთ, ხო, როგორი ორიენტაციის ადამიანი არჩიეს, ესე რომ შეიძლება დიდი გარდამტეხი მნიშვნელობა ამას ქვეყნისთვის არ ქონდეს, უბრალოდ ის აადვილებს მიმოსვლას, თუმცა მსმენელებს დამოკიდებულებს დაინტერესებულნი არიან ვიზა ლიბერალიზაციის მიღებით და გარკვეული მოდინები აქვთ, ისიც უნდა ვუთხრათ და ეს შეუძლებთ ნახონ მათ არაერთ საიტზე იუსტიციის სახლის წევს ამის მაუწყებელი საინფორმაციო ლიფლეტები. რა საბუთები უნდა ჰქონდეს აი მის ოთხი უვიზოთი მოგზაურობის, არ არის აიღო ბილეთი და გაფრინდე, ეგრე მარტივად არ ხდება. და მაინც საინტერესოა რაღაც სავარაუდო აი დროითი ორიენტირები, რაღაც ნიშნულები, როდის შეიძლება ელოდო, ანუ ვერ კეთდება ვერმარი პროგნოზა. ესეთ რა მე ძალიან მიჭერს, იმიტომ რომ ესეთი პროგნოზების გაკეთება აღმოჩნდა საკმაოდ უმადური საქმე. მე პირადად არ გამიკეთებია პროგნოზი გავაკეთე მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, მე წარმოვადგენდი ჩვენს ქვეყანას ბრიუსელში და სახელმწიფო, ასე ვთქვათ, გუნდს მართავდა სხვა ხალხი, მაშინ გავაკეთე ოპტიმიストური პროგნოზი და ამის გამო დავიმსახურე მაშინდელი ოპოზიციის კრიტიკა. თუმცა მაშინდელი ჩემი ოპტიმიზმი, ასე ვთქვათ, ემყარებოდა იმ გაცვლას, რომ ეს იყო 2012 წლის შემოდგომა და მეგონა, რომ ჩვენ იგივე ტემპებით გავაგრძელებდით მუშაობას და სამწუხაროდ შემდგომ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიტუაცია ამ ქვეყანაში შეიცვალა. ოპოზიციამ დახარჯა ძალის ხმა, რომ ის კრიტიკა ყოფილიყო სწორი. ხო, და ოპოზიცია
ხო, მე მგონი ეს თვით როგორც თვით განხორციელებადი, რა ქვია, წინასწარმეტყველების პრინციპით იმოქმედა და მართლაც შეუძლებელი გახადა იმ ჩარჩოებში ჩატევა, რაც მე მაშინ ასე ვთქვათ გამოვთქვი იმედი, რომ იქნებოდა შეცაბო შედეგისთვის საკმარისი დრო. ამიტომ ეხა დღევანდელ ვითარებაში მე უკვე მართლა ძალიან მიჭირს რამის თქმა, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ აი ამ 4 წლის მანძილზე ამ საკითხთან მიმართებაში სიტუაცია ევროპაში რადიკალურად შეიცვალა ისე, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ახალ რეალობაში აღმოჩნდით და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ცოტა რთული არის. თქვენ ატყობთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ერთი რომ გაცნობიერებული კონდეს ეს ვითარება, ეს ახალი სურათი, როგორც თქვენ ამბობთ, და მეორე, ეხა ამას ვერ შეეტყობა, შეიძლება იცოდე, განიცოდე, ის ამზადებს ცოტა კორექტირებულ პოლიტიკას საიმისოთ, რომ ის რაც შეიძლება დაბრკოლებად გვესახებოდეს ახლა, დაძლიოს თავისი პოლიტიკით, გაუმკლავდეს ამ ქვეყნის ინტერესებისთვის. ეცეთ რა, სამწუხაროდ მე ვერ ვხედავ, რომ რაიმე რეალური, ასე ვთქვათ, ცვლილება იყოს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე ერთ რამეს ხედავ ძალიან ნათლად, რომ ამ დღევანდელ ხელისუფლებას, რომელიც 8 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ დარჩა ხელისუფლებაში, აქვს ძალიან პასიური დამოკიდებულება ამ მიმართულებით და არმოველი, რომ ეს გადაიხედება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალაუფლება შეინარჩუნა იგივე გუნდმა და ფაქტიურად, ასე ვთქვათ, იგივე რეჟიმს უნდა ველოდოთ ჩვენ მუშაობის და იგივე პოლიტიკურ პრიორიტეტებს. ასე რომ, რა ვიცი, სამწუხაროდ ალბათ ჩვენ დავკარგეთ ძალიან ძვირფასი დრო, დავკარგეთ ძვირფასი დრო მათ შორის ამერიკაშიც, მაგალითად თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩვენ დღემდე არ გვაქვს ამ ქვეყანასთან, იმიტომ რომ ეს საკითხი იყინა და ეს საკითხი ალბათ მოიხსნება პოლიტიკური დღის წესრიგიდან, შესაძლოა მოიხსნას ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში. ასე რომ დაკარგული დრო არის სამწუხაროდ წევრი, რომ თვითონ ამერიკაში გამოჩნდნენ ამის მოწინააღმდეგეები და საქართველოს არის გაკეთება არ შეეძლოა მხრი. ეს ასე ყოველთვის ყველა ინიციატივას აქვს მყავს მოწინააღმდეგე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ასე ვთქვათ, სწორედ ეს არის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პრობლემა, რომ მათ ისინი ვერ აცნობიერებენ, რომ ისინი წარმოადგენენ დღეს ამ ქვეყანას, რომ პოლიტიკური ამოცანები, მათ შორის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, შენ უნდა განსაზღვრო შენი ქვეყნისთვის და ამისთვის იმუშავო აქტიურად, რაღაცნაირად, რატომღაც ამ ხალხს არ ვიცი, ეთყობა უკიდურესად, მე ისინი მაგონებენ ხელისუფლებას, რომელიც არ არის, რომელიც არ ესმის, რომ ის იცავს დღეს სუვერენულ სახელმწიფოს და მის ინტერესებს, რომელსაც უნდა ქონდეს საკუთარი სუვერენული ინტერესები და ამ ინტერესებს უნდა ატარებდეს. რაღაცნაირად სულ მგონია, რომ ვიღაც ინსტრუქციას ელოდებიან, როგორ უნდა მოიქცნენ ყველანაირ სიტუაციაში და ამის გამო, რა თქმა უნდა, ეს არის სრულიად პასიური და არაფერს მაქნისი ხელისუფლება. ამას ჩვენ ახლა ვხედავთ მათ შორის იმ საკითხზეც, რომელსაც დღეს ვსაუბრობთ, მაგრამ ზოგადად ბევრი მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომელსაც არა აქვს პოლიტიკური ხედვა, არა აქვს განცდა, რომ მათ, ასე ვთქვათ, შეიძლება რომ დაიყენონ სერიოზული მიზნები და ეს მიზნები განახორციელონ. რაღაცნაირი ესეთი ძალიან დაბალი სტანდარტებით, ასე ვთქვათ, თვითკმაყოფილია. ვიღაცის ინსტრუქციებს ახსენებდა, თუ კი ამ ვიღაცის, თუ კი თქვენ ამ ვიღაცას გულისხმობთ, ხო? ჩვენ გვარ სახელს ვიტყვით. ბატონ ივანიშვილის, ის იყო პრემიერ-მინისტრი ერთი წლის მანძილზე, მის დროს და თქვენ ყოველთვის კონდაც საშუალება ახლო დამკვირვებელი იყო და მონაწილე ყოფილიყავით პოლიტიკურ პროცესის. მის დროსაც ასე იყო, მის დროსაც ეს შთაბეჭდილება ხდებოდათ, რომ როცა ის იყო ფორმალური და რეალური ლიდერი, პოლიტიკური ლიდერი ამ ქვეყნის და მთავრობის ხელმძღვანელი, მაშინაც ამ განწყობით მუშაობდნენ. იცით რა, მე ხედვა ინტერესების გაუცნობიერებელი რჩებოდა მაშინ. საგარეო პოლიტიკურ საკითხებს და პრიორიტეტებს რაც შეეხება, იმ ერთ თუ ასე ვთქვათ, გადავხედავ. ივანიშვილს უყურებენ ახლა თუ? არა, ისეთ ზოგადად მე მგონია, რომ ივანიშვილს უყურებენ ბევრ საკითხში, რომელიც შეეხება ალბათ რაღაც მის უშუალო ინტერესებს, მაგრამ იგივე დამოკიდებულება აქვს, მე ვფიქრობ, აი იგივე საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით და მოლაპარაკებების თვალსაზრისით ნებისმიერ
მნიშვნელოვან საკითხზე, მე ვერ ვხედავ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას აქვს რაღაცა ისეთი მომზადებული პოზიციები, რომელსაც ლობირებს აქტიურად. ისინი რაღაცნაირად ესე კმაყოფილდებიან, თუ ცოტას მიცემს ვინმე, მაშინ კმაყოფილები არიან ამ ცოტათი. თუ არაფერს არ მიცემს, სიტყვიან, რომ რა გქნა ჩვენ ცადეთ. ანუ ზოგადად ეს არის ძალიან, როგორ გითხრათ, აი შედეგზე მიმართული ხელისუფლება არ არის. როგორც ჩვენი ქვეყანაში შიგნით ვხედავთ ხო, რომ აი არაფერი ახალი არ შექმნილა 4 წლის მანძილზე. ასევე არაფერი ახალი არსად არ იქნება, იმიტომ რომ ახლის შექმნა სჭირდება ხედვა, სჭირდება ენერგია, სჭირდება მიზანმიმართული მუშაობა, სჭირდება ამბიცია და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ბატონ ივანიშვილის ინსტრუქცია საგარეო პოლიტიკას რაც შეეხება, მე მგონი ჩვენ კარგად გავიგეთ, იყო რომ საქართველოს ნუ არ უნდა იყოს საერთოდ რაღაცნაირად ესე დღის წესრიგში, სოფლიო რაღაც ესე დღის წესრიგში თვალში არ უნდა ხვდებოდეს და არის რაღაც პატარა სოფელი, რაღაც პატარა ესეთი რაღაცა თქვა, მე მგონი ქვეყანა პატარა სოფელიაო თქვა და აი ეს მართლაც მან მოახერხა, ანუ თუ საქართველო იყო რაღაცნაირად, მე ვფიქრობ ნაციონალური მოძრაობის დროს ხშირად ცოტათი ზედმეტათაც იყო რაღაცნაირად ესეთი პატარა ქვეყნისთვის იგივე სოფლიოს თვალსაწიერში, იმიტომ რომ რაღაცა ხდებოდა საინტერესო ამ ქვეყანაში. დღეს ის არის მართლაც გადაქცეული რაღაცა ესეთ მივიწყებულ რაღაცა ესეთ პატარა ქვეყანად, რომელშიც არაფერი საინტერესო არ ხდება. ხედავთ მისი აქტუალიზაციის ალბათობას, შესაძლებლობას, პერსპექტივას? რის აქტუალიზაციის? ქვეყნის. ამ ხელისუფლების პირობებში სამწუხაროდ ვერ ვხედავ, რა თქმა უნდა, ამ თუ ჩვენ უნდა ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან როგორც ოპოზიციური ძალა, რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ სოფლიოს დღის წესრიგში და საერთაშორისო ორგანიზაციების დღის წესრიგშიც დარჩეს საქართველოს პრობლემატიკა და იყოს აქტუალური. ამას ჩვენ ხელს შევუწყობთ როგორც პარლამენტის წევრები ოპოზიციიდან, ამას ჩვენ ხელს შევუწყობთ როგორც ოპოზიცია. მაგრამ რა თქმა უნდა, ხელისუფლების მხრიდან სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, დღეს მე ვერ ვხედავ რესურს, რომ ეს შეიცვალოს. ერთი კითხვაც, რომელიც უკვე აღარ უკავშირდება საგარეო პოლიტიკას და უბრალოდ მარტო საგარეო პოლიტიკას და მითუმეტეს საერთოდ უკავშირდება ვიზა ლიბერალიზაციას, საქმე ეხება თქვენს მომავალ საქმიანობას საქართველოს პარლამენტში. თქვენ 2004-ში საქართველოს პარლამენტის წევრი გახდით, მაშინაც საგარეო პოლიტიკური მიმართულებით საქმიანობით კომიტეტში და მერე წახვიდეთ დიპლომატიურ სამსახურში. ახლა მაინტერესებს ეს პირადად თქვენთან კითხვა და არა იმ გუნდთან, რომელიც შედის პარლამენტში. თქვენი სამოქმედო პროფილი ახლაც საგარეო პოლიტიკა იქნება თუ მცირე წარმომადგენლობის გამო ნაციონალური მოძრაობისა მოგიწევთ სხვა კომპეტენციების შეთავსებაც? ანუ თუ რაღაცა სილაპარაკებთ, ეს იქნება დაკავშირებული იმერებ საგარეო პოლიტიკასთან, თუ გამოერთვებით შიდა პოლიტიკურ საკითხებს, როგორ ემზადებით? ხო, ну, იცით რა. მე პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა საერთოდ, თქვათ, იმისთვის, რომ იყოს შედეგიანი მის საქმიანობა, უნდა იყოს იქ, სადაც ამის ყველაზე მეტი კომპეტენცია აქვს. ამიტომ მე ხა მაგალითად აგრარულ სფეროში რომ დავიწყო მუშაობა, იქნებოდა სრულიად არაეფექტიანი, რა თქმა უნდა, ჩემი მუშაობა ამ თვალსაზრისით. მე ადამიანი არ მეგულება, ვისაც ეს კომპეტენცია ქონდეს. არა, და ძალიან საჭირო კომპეტენცია. მაგრამ რა თქმა უნდა, ერთის მხრივ მე გავაგზავნებ, რა თქმა უნდა, საგარეო პროფილზე, ასე ვთქვათ, საგარეო ურთიერთობების პროფილზე მუშაობას, მაგრამ მეორეს ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს ჩვენი ქვეყნის შიგნით გვაქვს ძალიან ბევრი საკითხი მოსაწესრიგებელი და ამიტომ თავისთავად, რა თქმა უნდა, უკვე ახალ პოლიტიკურ ამპლუაში მე არ ვაპირებ, რომ მხოლოდ საგარეო პოლიტიკური საკითხები შემოვიფარგლო და არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც უკავშირდება რეალურად ამ ქვეყნის პოლიტიკურ მომავალს, რომელიც იქნება ჩემთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ შევძელით, რომ რეალურად აღმოფხვრათ ის სისტემური პრობლემები, რომელიც დღეს ამ ქვეყანაში არსებობს დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, პროცესებთან დაკავშირებით, ჩვენი ქვეყანა წინ ვერ წავა ვერც საგარეო მიმართულების პრიორიტეტების თვალსაზრისით და ვერც საშინაო ნაო პრიორიტეტების თვალსაზრისით. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებითაც ვაპირებ, რომ ვიყო ძალიან აქტიურად ჩართული. ერთი კითხვაც, ვთქვათ, გერმანულ ენაში და ასე გერმანულ გრამატიკას
ფუტურ მწვაიდანა. ხედავთ ქართული ოცნების საპარლამენტო წარმომადგენლობაში ადამიანებს, ვისთანაც შეიძლება საერთოენის გამონახვა საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე. ოღონდ ერთენაზე ლაპარაკი ვისთან შეიძლება. ესეთ რა ხაობის მხრივ კი, მაგრამ ლაპარაკია, აი რა იცით მას, იქ არის ქალთან ხულორდავა, იქ არის ქალთან კაცარავა სიტყვაზე. ხო, იცით რა, ხა მე ამ ადამიანების ვერ ვხედავ რა რაღაც მაინცდამაინც დიდი გამოცდილება ქონდათ საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით, ან ასე ვთქვათ, მათი რაღაც ასე ვთქვათ პროფილი, არ ვიცი რამდენად კომპეტენციის თვალსაზრისით, არ ვიცი რამდენად საინტერესო იქნება მათთან თანამშრომლობა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ზათვარ გავუზიაროთ მათ ჩვენი კომპეტენცია, თუ ეს ქვეყანას გამოადგება ამ თვალსაზრისით მათგან რა იმას საინტერესოს მოსმენას, რა თქმა უნდა, არ მოველი, მაგრამ ჩვენ ზათვიქნებით, რა თქმა უნდა, რომ მივეხმაროთ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ძალიან არაკომპეტენტური გუნდი ყავს სამწუხაროდ, მათ შორის საქართველოს პარლამენტში, და თუ ქვეყნის პრიორიტეტებს შეხება საკითხი, ისეთი როგორიც არის მაგალითად უვიზო მიმოსვლა, ჩვენ რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით ვიქნებით მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, მოხარული ჩვენი რესურსები ჩვენი ქვეყნის ინტერესებს მოახმაროთ. სალამ, მადლობა რომ მომწანდით ჩვენთან. ჩვენ სტუმარი იყო სალომე სამადაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან, საქართველოს აი დღეზე დასამტკიცებელი და უფლებამოსილი პარლამენტის წევრი. კემშტოებით ამით ინგა გურგენაძე და თეა ბიჭაშვილი ხმის რეჟისორები, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, წამყვანი დავით ბაიჭაძე, ნახვამდის გადაგზავნებოთ ხვალამდე. საღამოს პიკის საათი, საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა.